ლილოს დასახლებაში ქლორის გაჟონვის შედეგად მოწამლული 18 წლის ლაშა ნარიმანიძის მდგომარეობა კვლავ სტაბილურად მძიმე ამბრომდე თბილისის სხვადასხვა კლინიკებში ქლორით მოწამლული 4 პაციენტი გადის სტაციონარულ მკურნალობას. ლაშა ნარიმანიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა ტვინის იშემიის გამო დამძიმდა. ამჟამად რეანიმაციურ განყოფილებაში ამ ცნობილი ინციდენტის შემდეგ მკურნალობას განაგრძობს 1 პაციენტი. მისი მდგომარეობა რჩება უკიდურესად მძიმე. არის ტვინის ძალიან მძიმე დაზიანება, მეორადი დაზიანება. ამჟამად პაციენტი არის ხელოვნურ სუნთქვაზე, კომაში.